ამ ვიდეოში მეგობრებო მინდა გესაუბროთ ფუნქციის უწყვეტობაზე, ოღონდ რაღაცა სიმრავლეში, რაღაცა ინტერვალში და რაღაც შუალედში. არა წერტილში, როგორც ეს წინა ვიდეოებში გავაკეთეთ, ანუ ჩვენ შევეხეთ, რა თქმა უნდა, ფუნქციის წყვეტას, შევეხეთ ფუნქციის უწყვეტობას და რაღაცა მოთხოვნილებები წავუყენეთ. მაგრამ ეს ყველაფერი ვრცელდებოდა მარტო წერტილზე. აი მოდი გავიხსენოთ ისევ და ისევ ეს მრავალჯერ ჩამოწერილი ჩვენი მოთხოვნა fx ფუნქციისა, რომ ის იყოს უწყვეტი რაღაცა წერტილში. ესე იგი, როგორც თქვით, fx ფუნქცია უწყვეტი არის x-ი უდრის c, მაგრამ წერტილში, მოდი ამას ხალს გაუსმევ, მეტი აქცენტირებისთვის, რომ ჯერჯერობით გვაქვს საუბარი უწყვეტობაზე წერტილში. მაშინ, და ასევე ძალიან დიდი აქცენტი გავაკეთეთ, რომ მაშინ და მხოლოდ მაშინ, როდესაც f, ანუ f-ის მნიშვნელობა c-ში იგივე იქნება, რაც ზოგადად ლიმესი fx-ისა, როდესაც x-ი უახლოვდება c-ს. ანუ ზღვარი, ფუნქციის ზღვარი, აი რაღაცა წერტილთან მიახლოებისას უნდა იყოს ამ ფუნქციის მნიშვნელობა მოცემულ წერტილში. და სწორედ მაშინ დავასკვნით, რომ ამ მოცემულ წერტილში, ზოგადად x უდრის c წერტილში, ჩემი fx ფუნქცია იქნება უწყვეტი. და ეს ძალიან ლოგიკური იყო, ძალიან ბევრ ამაში გამოგვადგა სხვათა შორის, თუმცა მოდი გადავიყვანოთ ეს უკვე არა მარტო წერტილში, არამედ რაღაცა მონაკვეთში, რაღაცა შუალედში, რასაც ცხადია წერტილების სიმრავლე მიგვნის, ხო? ანუ მრავალი წერტილის შეერთება გვიქმნის რაღაცა შუალედს, რაღაცა მონაკვეთს. ამიტომ განვიხილოთ ფუნქცია უფრო გაფართოებულ კონტექსტში და უფრო განვავწოთ ჩვენი ფუნქცია. ესე იგი, გვაინტერესებს fx ფუნქციის უწყვეტობა, ოღონდ არა წერტილში, არამედ რაღაცა a-დან b-მდე შუალედში. საქმე იმაში, რომ ჯერჯერობით a და b-ს გავუკეთე ღია ბოლოები, ესე იგი არც ერთ და არც მეორე ბოლოს მე არ მივაკუთვნებ ამ შუალედს, რადგან ეს ყველაფერი განსხვავდება, ანუ თეორიულად და მოთხოვნილებებითაც განსხვავდება ცხადია ფუნქციის უწყვეტობა მაშინ, როცა მაქვს ღია ბოლოები და მაშინ, როდესაც მაქვს ჩაკეტილი ბოლოები. ამიტომ თითოეული მათგანი უნდა განვიხილოთ ცალ-ცალკე ჯერილში. მაგრამ როდესაც მინდა fx ფუნქცია უწყვეტი იყოს a და b შუალედში, როდესაც არ არის ცხადია ბოლოები ჩათვლილი, ეს მხოლოდ მაშინ ხდება, მოდი ფერს შევცვლი, ეს მხოლოდ მაშინ ხდება, როცა ფუნქცია აი ამ შუალედში მოქცეული ნებისმიერი x-ისთვისაა განსაზღვრული. და ამ ყველაფერს ცხადია აქვს თავისებური ლოგიკა და ძალიან მარტივია, ანუ რო წარმოედგინოთ, ესე იგი, მე თუ ab შუალედში ნებისმიერ რიცხვს შევიტან ჩემ ფუნქციაში და ის მომცემს საპასუხო fx, ანუ საპასუხო ფუნქციის მნიშვნელობას ამ წერტილში, რომელსაც მე შევიტან, ესე იგი, ეს ფუნქცია მოცემულ შუალედში იქნება უწყვეტი. აი წარმოიდგინეთ, დავუშვათ მოცემული მაქვს fx-ი, დავუშვათ მოცემული მაქვს fx-ი მინუს 7-დან მინუს 5-მდე შუალედში. რა თქმა უნდა, ღია ბოლოებით, იმიტომ რომ ჯერჯერობით აი ამ მოთხოვნილებების მაგალითში გამოყენება გვინდა. ესე იგი, ღია ბოლოები, მოდი აქ ვრჩხილებს დავსვამ, რომ მაქვს მოცემული მინუს 7-დან მინუს 5-მდე, მართლაც რომ აი ფუნქციის უწყვეტობა რას გულისხმობს? რომ მე შემიძლია ის ხელის აუღებლად შემოხაზო. ანუ ერთი ხელის მოსმით თუ შემიძლია დავუშვათ აუგო პარაბოლა, ამ შემთხვევაში პარაბოლა იქნება უწყვეტი. მაგრამ თუ პარაბოლაში ერთი წერტილი მაქვს ამოვარდნილი, რა თქმა უნდა ეს მოდივარ, ნუ შემდგომში უნდა ავიღო პასტა, რადგან აქ მაქვს წყვეტის წერტილი. ამის შემდეგ ვაგრძელე პარაბოლის მოხაზვას. ამ შემთხვევაში, როგორც ხედავთ, პარაბოლა გამიწყდა და რო გამიწყდა, ამის გამო მე ხელის აუღებლად ვერ შემოხაზავ, ხო, პარაბოლის ფორმას და პარაბოლის მრუცს. თუმცა ამ შემთხვევაში მე თუ ავიღებ მინუს 7-თან მიახლოებულ ფუნქციის მნიშვნელობას და დავიწყებ მოხაზვას, მართლაც რომ ხელის აუღებლად შემიძლია ჩამოვიდე მინუს 5-მდე. ეს და სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, ანუ ნებისმიერი რიცხვი, რომელსაც არავირჩევ აი ამ შუალედში, რა თქმა უნდა მინუს 7-ის გარდა და მინუს 5-ის გარდა, იმიტომ რომ ეს არ ამაქვს ჩათვლილი ამ შუალედში, რა რიცხვებიც არ უნდა ავიღო აქ, ყოველთვის ვიპოვის საპასუხო ფუნქციის მნიშვნელობას. ეს იგი, ყოველთვის ვიპოვი x-ისთვის საპასუხო fx. აი მოცემულ შუალედში. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემი ფუნქცია, როცა განვიხილე მინუს 7-დან მინუს 5-მდე შუალედში, ის ყოფილა მართლაც რომ ჭეშმარიტად უწყვეტი. მოდი ამას დავწერ მწვანე ფერით, დადებით შედეგის მიზნით, ჩვენების მიზნით, ანუ ეს არის უწყვეტი. რა თქმა უნდა. მაგრამ რა ხდება მაშინ, როდესაც საუბარი მაქვს დავუშვათ fx-ის
სხვა შუალედზე, აი დავუშვათ fx-ი, როცა განხილული მაქვს მინუს 2-დან 1-მდე შუალედში. რა თქმა უნდა, აქაც ბოლოები არა მაქვს ჩათვლილი, იმიტომ რომ ჩათვლილობის შემთხვევაში საერთოდ სხვა შედეგს ვიღებთ. თუმცა წარმოიდგინეთ, ამ შუალედში ჩემთვის რომ დაევალებინათ ფუნქციის შემოხაზვა ხელის აღების გარეშე. ესე იგი, მე დავიწყებდი მინუს 2-დან, მაგრამ მინუს 2 ჩათვლილი ყოფილიყო, დავიწყებდი აი ამ წერტილიდან ფუნქციის გამოქებას, ხო? მაგრამ შემდგომში პასტა უნდა ამეღო, იქნება გამომდინარე, რომ ფუნქცია წანაცვლებით წყდება, როგორც ხავთ, ჩვენ გავიარეთ წანაცვლებით წყვეტაც და გავაგრძელებდი უკვე სხვა მრუძზე ფუნქციის მოხაზვას. შესაბამისად, ეს წყვეტა, რადგან მაქვს ჩემი ფუნქცია ვერ იქნება უწყვეტი. Ну, რა თქმა უნდა, თვითონ სიტყვა მეუბნება რომ უწყვეტი ვერ იქნება, რადგან წყვეტა მაქვს წანაცვლებით, ხო? თუმცა ეს მაგალითი იმით განსხვავდება მინუს 2-ის ჩათვლისგან, რომ აქ ცხადია მაქვს ღია ბოლოები. ანუ მე საერთოდ არ განვიხილავ მინუს 2-ს. და ფუნქციის მოხაზვას უწყვება აი აქედან, მინუს 2-თან ძალიან მიახლოებული x-დან. ესე იგი, მე რას ვაკეთებ? ვიწყებ ხელის აღებლად აი ამ მრუძზე გაყოლებას. და ცხადია, მე ხელის აღებმა არ მომიწია და ხელის ერთი მოსმით გავიმეორე ჩემი მრუდი გრაფიკის ფორმა. ასევე სხვა სიტყვებით რომ ვთქვა, აი მინუს 2-დან 1-მდე, რა თქმა უნდა, ბოლოების ჩათვლის გარეშე რა x-ის მნიშვნელობაც არ უნდა ჩავსვა ფუნქციაში, ყოველთვის ვიპოვი საპასუხო x, უბრალოდ საპასუხო fx. ანუ ფუნქციის მნიშვნელობას იმ წერტილში, რა წერტილსაც ჩავსვამ x-ის ნაცვლად, ხო? ანუ მაგ ლოგიკით, ზუსტად იგივე ლოგიკით გამომივიდა ეს ფუნქციაც უწყვეტი. მოდი ჯობია უფრო მოკიფერი დავწერო, მაგრამ უწყვეტი არა მინუს უსასრულობიდან პლუს უსასრულობამდე, არამედ სწორედ იმ შუალედში, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ და ჩვენ ავარჩიეთ. ანუ ესეც უწყვეტია ოღონდ მოცემულ შუალედს, აქაც მოცემულ შუალედს. რა თქმა უნდა, ფუნქციას აქვს წყვეტის წერტილები და წყვეტის მომენტები, აი ოღონდ სხვადასხვა ტიპის. ამ ხრივ ძალიან საინტერესოა fx ფუნქცია, აქ მოქვს წანაცვლებითი წყვეტა, აქ მოქვს ასიმპტოტური წყვეტა. იმიტომ რომ ასიმპტოტის ესეთი ვერტიკალი მაქვს აღმართული, როცა x უდრის 4-ს. შესაბამისად, ამ შემთხვევაში, როდესაც ბოლოები ჩათვლილი არ მაქვს, ძალიან საინტერესოა ფუნქციის უწყვეტობის მოთხოვნილებები და ძალიან ლოგიკური არის, ხო? მაგრამ რო განვიხილოთ უკვე სხვა შუალედი, სადაც იქნება წყვეტა, მოდი ესეც გავაკეთოთ. ესე იგი, დავუშვათ, განვიხილოთ fx-ი. fx-ი განვიხილოთ. დავუშვათ 3-დან 7-მდე. რა თქმა უნდა, აქაც ღია ბოლოები მაქვს. საქმე იმაშია, რომ უამრავი მნიშვნელობა შემეძლია ჩავსვა x-ების და უამრავისთვის შემეძლია განსაზღვრო მოპასუხე fx-ი. მაგრამ როგორც კი მე უახლოვდები 4-ს, აი წარმოიდგინეთ, როგორც კი ასიმპტოტურად უახლოვდები 4-ს. უსასრულოდ უახლოვდები, მე ვერასოდეს ვერ გადავკვეთ ჩემი ასიმპტოტის ღერძს. სწორედ ამიტომ არის ის ასიმპტოტის ღერძი, რომ ეს არის მკაცრი საზღვარი, რომელიც მეუბნება, რომ ეს მრუდი ვერასოდეს აღმოჩნდება ასიმპტოტის მარჯვნივ და პირიქით. ასიმპტოტის მარჯვნივ მდებარე მრუდი ვერასოდეს აღმოჩნდება, ანუ ვერასოდეს გადამიკვეთს მე ჩემს ასიმპტოტის ღერძს. ამიტომ ფუნქცია იქნება განუსაზღვრელი მაშინ, როდესაც x ჩავსვამ 4-ს, ამ შემთხვევაში საპასუხო f4-ს ვერ ვიპოვი, რადგან განუსაზღვრელია ფუნქცია. რა თქმა უნდა, ესე იგი, მოსაზრების გასამართლებლად შემიძლია მოიყვანო უამრავი მაგალითი, ათასობით მაგალითი, მაგრამ თუ აღმოჩნდა ერთი მაგალითი მაინც, რომელიც მას გაამტყუნებს, ამ შემთხვევაში ჩემი მოსაზრება არის არ არის სწორი და არ მცდარი. ესე იგი, სამწუხაროდ ფუნქცია წდება. მიუხედავად იმისა, რომ ამ შუალედში უამრავი x-ი შემეძლია მოვძებნო, რომელიცაც ის უწყვეტია, მაგრამ თუ ერთი x-ი მაინც მოვძებნე, ერთიც საკმარისია, ამ შემთხვევაში ის გაწყდება, ხო? აი, ამას არაფერი არ შეიძლება უკვე. აქედან გამომდინარე, ჩვენ განვიხილოთ ფუნქციის უწყვეტობას და წყვეტაც, მაშინ როცა მოცემული მაქვს რაღაცა შუალედი. თუმცა ამ შუალედში ქონდა ის ნიუანსი, რომ ბოლოები არ იყო ჩათვლილი, ახლა კი ბოლოებიც უნდა ჩავთვალოთ, ანუ უნდა განვავითაროთ ჩვენი ახალი მოთხოვნილებები. მოდი დავწერ ახალ მოსაზრებას, რომ fx ფუნქციის, უბრალოდ fx ფუნქცია, უკაცრავად ძალიან არის სწორად თამიზერია, fx ფუნქცია უწყვეტია ab შუალედში. შესაბამისად fx ფუნქცია უწყვეტია ab, ოღონდ ამ შემთხვევაში ჩაკეტილ შუალედში, მაშინ როცა, ანუ პირველ რიგში უნდა ავიღო აი აქედან ჩემი უკვე მიგნებული მოთხოვნილებებიდან უნდა ავიღო მაგალითი და უნდა გადმოვიტანო ჯერჯერობით პირველი მოთხოვნა, რომელიც წაუყენეთ გახსნილი ბოლოებით შემოფარგლულ შუალედს. ესე იგი,
პირველ რიგში fx ფუნქცია უწყვეტი იქნება ჩაკეტილბოლოებიან შუალედში მაშინ, როცა ის ab შუალედშია უწყვეტი. ეს არის პირველი ნაწილი, რომელიც, ანუ თუ ჩემს საბაზისო მოთხოვნას ის ვერ დააკმაყოფილებს, ამ შემთხვევაში აზრი ეკარგება ყველაფერს, ხო? მაგრამ საბაზისო მოთხოვნის დაკმაყოფილების შემდეგ ესეც არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ბოლოებიც უნდა ჩაუთვალო. შესაბამისად, აი ამ შემთხვევაში უბრალოდ ძალიან კაი მაგალითი არის, რომელსაც აუცილებლად განვიხილავთ, როცა ამ მოთხოვნას ჩვენ დავამთავრებთ, მაგრამ ასევე ესე იგი აბეშიც უნდა იყოს უწყვეტი ბოლოების ჩათვლის გარეშე. მაგრამ ლიმესი fx-ისა, როცა x-ი მიისწრაფვის ასკენ პლუს უსასრულობიდან, ანუ ცალმხრივ ლიმესზე მაქვს საუბარი, ეს უნდა იყოს f a სტოლი და ასევე ლიმესი fx-ისა, მაშინ როცა x-ი მიისწრაფვის b-სკენ, მაგრამ მინუს უსასრულობიდან, ანუ აქაც ცალმხრივ ზღვარზე მაქვს საუბარი, ეს უნდა უდრდეს f-b-ს. ალბათ მიხვდით რატომ? იმიტომ რომ ჯერ პირველ რიგში უნდა განსაზღვრო აბშუალეთში მისი უწყვეტობა, ოღონდ ბოლოების ჩათვლის გარეშე, ხოლო აი ეს მოთხოვნა უკვე ბოლოებს კეტავს. ბუნებრივია, ეს ჩაკეტავს ას მხრიდან ჩემს შუალედს, ხოლო მეორე ლიმესის მოთხოვნა ჩაკეტავს ბეს მხრიდან, იმიტომ რომ საუბარია fb-ზე და საუბარია fa-ზე. და ეს ძალიან ლოგიკური არის და ძალიან ლამაზი მოთხოვნა არის, სხვადასხვა სამ ამას ძალიან კარგად ნახავთ აი ამ წანაცვლებით წყვეტაში. ესე იგი, დაუშვათ. მე საუბარი მაქვს fx-ზე. შუალედში მინუს 2-დან 1-ის ჩათვლით, ანუ ბოლოების ჩათვლით, ანუ ჩამეკეტება მე ეს ფორმა აუცილებლად და ჩამეკეტება ეს ფორმაც. ანუ არ იქნება აქ ღია ბოლოები. ასე რომ ზუსტად იგივე პრობლემას წავაცხლებით, რის წარმოშობის შესახებაც ვისაუბრეთ თავიდან, როცა ბოლო არ ქონდა ჩათვლილი, ესე იგი მე, როცა მომიწევს ხილის აუღებლად ამ ფორმის მოხაზვა, დავიწყება აქედან, ცხადია. იმიტომ რომ მინუს 2-ში ვიმყოფები ჯერ. მაგრამ როცა გადავალ უკვე მინუს 2-ზე მეტ მნიშვნელობაში, სულ ოდნავ მეტი მნიშვნელობაც რომ იყოს, მე აღმოჩნდები სამი ერთეულით დაბლა. თითქმის სამი ერთეულით დაბლა, ხო? ეს ზუსტად მინუს 3-ში არ კვეთს. ამიტომ დავიწყებ უკვე ხელის აუღებლად, მაგრამ ფუნქცია უცებ გამიწყდა მაშინ, როცა ჩემ პირველივე ნაბიჯზე გამიწყდა, როდესაც მინუს 2-ში ვიმყოფებოდი. ამიტომ ეს წყვეტა სამწუხაროდ ძალიან დიდ პრობლემას მიქმნის, იქიდან გამომდინარე, რომ მე მინდა fx ფუნქცია უწყვეტი იყოს ამ შუალედში. თუმცა მოდი მოთხოვნილებებიდან ამოვიდეთ, ანუ აქედან ცხადია ვასკვნი, რომ ეს ფუნქცია წყდება. ბუნებრივია, ხო? ვერ შემოხვაზე ის ხელის აუღებლად, რადგან გავწყვიტე მე ჩემი მონასმი, ამიტომ ფუნქცია წყდება. თუმცა მოდი ჩვენი მოთხოვნილებებიდან ამოვიდეთ და ჩვენი მოთხოვნილებებიდან დავამტკიცოთ, რომ ის წყდება. აი დავუშვათ გრაფიკი, რომ არ ქონოდა და მოცემული და მაინც და მაინც აი ამ ლიმესებიდან რომ ამოსულიყავით, ხო? წარმოიდგინეთ ესეთი რამ. ფუნქციაზე ინფორმაცია გვაქვს, რომ აბშუალეთში ის უწყვეტია, როგორც გავაკეთეთ წინა ამოცანაში. ესე იგი, მინუს 2-დან 1-მდე შუალედში, როდესაც ის ქონდა ბოლოების ჩათვლის გარეშე, ის იყო უწყვეტი, ცხადია. ანუ პირველი მოსაზრება მე გამიმართლდა, ცხადია, და ამას მომნიშნავ, რომ ის არის უწყვეტი მოცემულ აბშუალეთში. ბოლოების ჩათვლის გარეშე, მაგრამ რაც შეეხება ლიმესებს, მოდი დავითვალოთ ლიმესები. რა თქმა უნდა, ცალმხრივი ლიმესები უნდა დავითვალოთ. ესე იგი, ლიმეს fx-ისა, როდესაც x-ი მიისწრაფვის a, ამ შემთხვევაში არის მინუს 2. ანუ მე მაინტერესებს ლიმესი, ჯობია უფრო ნათელი ფერით დავწერო. ესე იგი, მე მინდა ლიმესი fx-ისა, როდესაც x-ი მიისწრაფვის მინუს 2-სკენ, ოღონდ დადებით მიმართულებიდან, ანუ პლუს უსასრულობიდან. ეს უნდა იყოს იგივე რაც f-ი 2-ში, ანუ ფუნქციის მნიშვნელობა 2-ში. და ასევე მეორე მეუბნება, რომ ლიმეს fx-ისა, როდესაც x-ი მიისწრაფვის 1-სკენ, ოღონდ მინუს უსასრულობიდან, ეს უნდა იყოს იგივე რაც f-ი 1-ში, ანუ ფუნქციის მნიშვნელობა 1-ში. და მოდი დავითვალოთ რეციტოლი არის აი ეს ლიმეს, ეს ზღვარი. როდესაც მინუს 2-ს უახლოვდებით პლუს უსასრულობიდან, ჩემი ფუნქცია მოძრაობს ეს. ეს არის ჩემი ფუნქციის მოძრაობის ტრაექტორია, როდესაც x-ის მნიშვნელობას ვამცირებთ მინუს 2-მდე. რა თქმა უნდა, მინუს 2-ს არ ვანიჭებთ ჩვენ, მაგრამ ვამცირებთ მინუს 2-მდე. ამ შემთხვევაში ფუნქციის ზღვარი უახლოვდება მინუს 3-ს, ცხადია. ამიტომ ეს ლიმესი გახლავთ იგივე რაც მინუს 3. მაგრამ ფუნქცია 2-ში რადიკალურად სხვა რამე არის. იმიტომ რომ ის განსაზღვრულია აი აქ. ფუნქცია 2-ში გახლავთ 0. როცა x-ი არის მინუს 2-ის ტოლი, ამ შემთხვევაში y-ი გახლავთ 0-ის ტოლი და სამწუხაროდ 3
უბრალოდ მინუს 3, რადგან r უდრის 0-ს, ესე იგი, ჩემი ფუნქცია ყოფილა წვეტადი, ანუ ის უწყვეტი არ ყოფილა. ჩემი ფუნქცია გაწყდა აი ამ მონაკვეთში, ამ შუალედში. მაგრამ მოდი განვიხილოთ მეორე ლიმესიც, იმიტომ რომ გავივარჯიშოთ. რა თქმა უნდა, ეს უკვე უარყოფს იმ მოსაზრებას, რომ ფუნქცია იქნება უწყვეტი ამ შუალედში, მაგრამ განვიხილოთ მეორე ვარიანტი. ესე იგი, f(x)-ის ლიმესი მაშინ როცა ერთს უახლოვდებით მინუს უსასრულობიდან, გახლავთ 3-თან ძალიან მიახლოებული რაღაც რიცხვი, მოდი იყოს ეს 3.99. ესე იგი, ეს გახლავთ მიახლოებით მინუს 3.99, მაგრამ რაც შეეხება ფუნქცია 1-ში, გახლავთ ზუსტად იგივე 3-თან მიახლოებული რიცხვი, ანუ 3.99, ესეც მიახლოებით, მაგრამ ეს ორი სიდიდე არის იდენტურად იგივე, რა თქმა უნდა, ეს არის ჭეშმარიტი, მაგრამ ერთი მოსაზრება მაინც და ერთი მოთხოვნა მაინც, რომ ჩაგვივარდეს, როგორც აქ მოგვივიდა, ამ შემთხვევაში მე ვერ ვიტყვი, რომ ფუნქცია უწყვეტია. და სწორედ აი ეს ჩავარდნა გაგვიწყვეტს ჩვენ ფუნქციას, როგორც ხედავთ, ეს გახლავთ წანაცვლებითი წყვეტა. შესაბამისად, ძალიან კარგი მოთხოვნა და ძალიან ლოგიკური მიგნება არის. ჩვენ გადავედით წერტილოვანი წყვეტიდან უკვე წყვეტაზე შუალედში, ადან ბ შუალედში, რა თქმა უნდა, როცა არ მქონდა ბოლოები ჩათვლილი და მეორე ვარიანტი იყო, როდესაც ბოლოები ჩავთვალეთ.